მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭის ეთერში აქ გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე მისი წამყვანი თამარ ბარბაკაძე ვარ. ალბათ, ძნელად მოიძებნება ისეთი ადამიანი, განსაკუთრებით შუახნის ასაკს გადაცილებული, რომელსაც ერთხელ მაინც არ უთქვამ ცხოვრებაში, წნევა მაქვს, წნევა მამიწია, წნევა მითამაშებს, წნევა დამივარდა და ასე შემდეგ. დღეს სწორედ ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ და ამ თემაზე სასაუბროთ ჩვენ დავპატიჟეთ ექიმი კარდიოლოგი ბატონი თამაზ მათოშვილი. ბატონო თამაზ, ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვთანხმდით სტუმრობაზე. Да, я вам заинтересо темис гашлазе. Могесалмебит, миосалмебит თქვენს სმენელებს და მაყურებელს. ბატონო თამაზ, მოდით კიდევ ერთხელ ვისაუბროთ ამ თემაზე, რა არის артериული წნევა, რომელსაც სამედიცინო ენაზე артериული ჰიპერტონია ჰქვია, თუ სწორად წარმოთქვამ. კი ბატონო. Термин ჰიპერტონია თავის თავში გულისხმობს артериული წნევის მაღალ ციფრებს და ამ მაღალი ციფრების სიდიდის მიხედვით განსაზღვრება შემდგომში артериული წნევის კლასიფიკაცია და აგრეთვე ხარისხები იმის დამიხედვით, რომელი ხარისხისა სიდიდებთან არის გარკვეულ კავშირში, რა თქმა უნდა. ჰიპერტონია შეიძლება ითქვას ფართოდ გავრცელებული მსოფლიოში, მათ შორის საქართველოშიც თავისთავად, ასე რომ ჩვენ ქვეყანა არ წარმოადგენს გამონაკლის სამკუთხედ და მნიშვნელობა აქვს ფართოშორის ამ საქმეში გარკვეულ საკამდე სქესაც გავრცელების კუთხით გულისხმობს ამას. გასაგებია. ეს ცალკეული დაავადება არის თუ რომელიმე თანმხლებია რომელიმე დაავადების? თუ შეგვიძლია გამოვყოთ როგორც ცალკე დაავადება? артериული ჰიპერტენზია, ეგევე ჰიპერტონული დაავადება არსებობს იზოლირებულადაც ცალკე, ასე ვთქვათ, როგორც დაავადება, ანუ ეგრეთ წოდებული ესენციური ჰიპერტენზია და შეიძლება შეგვიდეს როგორც მეორადი ჰიპერტენზია, ანუ სხვა დაავადების გამოხატულებაც. თუმცა აღსანიშნავია ერთი ფაქტიც, რომ артериული წნევის მოუწესრიგებელი წნევის შემთხვევაში განსაკუთრებით სამიზნე ორგანოებია თავისთვინი, გული და თირკმელები, ძირითადი ორგანოები. ანუ ზიანდება ეს ორგანოები თუ წნევები ვერ მოუწესრიგებთ ჩვენ დაცულობის განმავლობაში დავდივართ მოუწესრიგებელი წნევით და აქედან გამომდინარე იზოლირებულად ცალკე უფრო იშვიათია ესენციური ჰიპერტენზიები, უფრო ხშირად ჰიპერტონია შერწყმულია გულსისხლთა დაავადებასთან. და მეორადი დაავადებების შესახებ კიდე, ну, ნიშნავს სხვა დაავადებები უნავეძებოთ მის უკან. Ну, იგივე თქვათ, თირკმელების პათოლოგია შეიძლება იყოს ენდოკრინული დაავადებები და ასე შემდეგ. წეხან სქესი ახსენეთ, ანუ რომელიმე სქესი განსაკუთრებით მოწყვლადია ამ დაავადების მიმართ? Საქმე იმაშია, რომ უფრო ახალგაზრდა ასაკში ჯერეგეთის ხაზი უნდა გავუსვათ, რომ რაც მატულობს ასაკი ამ შუახნის და შემდგომ ასაკში უფრო პატეთაა გავრცელებული артериული ჰიპერტენზია ვინემ ახალგაზრდა ასაკში. მაგრამ აი შუახნის 60 წლამდე მიღწეულ ასაკში ქალებში უფრო ნაკლებად არის გავრცელებული ვინემ მამაკაცებში და 60 წლის შემდეგ, 70 წლის შემდეგ შეიძლება ითქვას თანაფდება კიდევაც. გასაგებია. თქვენ ასაკის ახსენეთ უკვე ეს კითხვა უნდა დამისვას შემდეგი, ანუ რა ასაკიდან შეიძლება უკვე დაემართოს ადამიანს ჰიპერტენზია? დიახ. საქმე იმაშია, რომ შედარებით დაავადებ გულსისხლთა დაავადება, მათ შორის артериული ჰიპერტენზია შედარებით ახალგაზრდა და ბრწყალებში. და ახალგაზრდა ასაკიდან შესაძლებელია იყოს 27 წლის ასაკიდანაც, 30 წლის ასაკიდანაც. თუ უფრო ადრეულ ასაკშია, 25 წლის ქვემოთ, 20 წლის ქვემოთ, უკვე სხვა დაავადება უნდა ეძებოთ მიზეზი, ანუ მეორადი ჰიპერტენზიაზე უნდა კონდეს ლაპარაკი. მაგრამ ასაკის მატებასთან ერთად გავრცელების სიხშირეც მატულობს, რა თქმა უნდა, ანუ უფრო მეტია 40 წლის შემდეგ, 50 წლის შემდეგ, 60 წლის შემდეგ, შესაბამისად და ასე შემდეგ. ასაკზე და ნორმებზე როგორ საუბრობთ? ანუ რა ასაკში რა ნორმა არის დაახლოებით, თუ ესეც ინდივიდუალურია და გააჩნია ადამიანს? ძირითადად ნორმები არსებობს ყველასთვის საერთო სახელმძღვანელოდ რო გამოგვადგება ძირითადი ნორმები. ეს უკვე გადის ზემოთ ვახსენეთ ჩვენ артериული წნევის ციფრების სიდიდის მიხედვით კლასიფიკაციები და ხარისხები და ну ასეთნაირი ევროპული გაიდლანების მიხედვით ასეთი დაყოფა. ოპტიმალურ წნევაში ითვლება 110-დან 120-მდე ლაპარაკია სისტოლურ წნევაზე, ანუ ზედა წნევაზე მოსახლეობისთვის ადვილი გასაგები რო იყოს. 120-დან 129-ის ჩათვლით ითვლება ნორმალურ წნევად. 130-დან 129-მდე ეს არის მაღალი ნორმალური, ანუ უკვე მიდრეკილება წნევისკენ.
ასორმოციდან ხასუსომ ზედა ციფრებზეა ზემო ციფრებზე ლაპარაკი და არა ქვედაზე. კი. ასორმოციდან 160-მდე ეს არის პირველი ხარისხის ჰიპერტენზია, 160-დან 180-მდე მეორე ხარისხის ჰიპერტენზია და 180 ზემოთ მესამე ხარისხის ჰიპერტენზია. ხასუსომ ეს არის ევროპული კლასიფიკაცია გაიდლერნების მიხედვით, ასე რომ ამერიკული ცნო ცოტა განსხვავება ამაში. გასაგებია. ვისაუბრეთ ჰიპერტენზიაზე, თუმცა მოდით იმაზეც ვისაუბროთ, რა იწვევს მას და რატომ არის საშიში ადამიანისთვის. ანუ წნევის მექანიზმი ასე მარტივად წარმოვიდგინოთ, არტერიული წნევის შექმნის მექანიზმი. ჯერ ერთი თქვენ დასაწყისში ახსენეთ, იშვიათად ამ მოსახლეობა, რომელიც ახსენებს წნევა მაქვს, ან ცვალება დოს. კი, მართალი ხარ, ესე ტერმინოლოგია გავრცელებულია, მაგრამ ზოგადად წნევა რო არ ქონდეს ადამიანს, ზოგადად ვიდრე გაგეთ, ის ადამიანი ვეღარ ლაპარაკობს. ანუ აქ ლაპარაკია ნორმალურ ციფრებზე, როცა ესა თუ ეს ადამიანი ამბობს წნევა მაქვს, ხას უსვამს უფრო იგულისხმება მაღალ წნევას, რა თქმა უნდა. ხო და თქვენი შეკითხვის პასუხად თქვენ ბრძანეთ, რომ ანუ ეს ასაზიანებს რამდენად საშიშია და ასე შემდეგ. საქმე იმაშია, რომ წნევის შექმნის მექანიზმში მონაწილეობს გულის კუნთი, ძირითად მექანიზმ გულის კუნთი. ანუ რა ძალით შეგუმშობა გულის კუნთი, რა ძალით გადაისვლის აორტაში და არტერიებში სისხლს და სიზარგვების რეაქცია როგორ იქნება, როგორ გაატარებს ამ მაღალი წნევით გადასვლის სისხლს სიზარგვები. ანუ არტერიების კედლები თუ ელასტიურია, მისი გამტარობა უფრო ადვილია, ტალღისეულად ვრცელდება ეს გადასვლილი სისხლი და შესაბამისად წნევის ნორმალიზებას თვითონ თავისი ბუნებრივი მექანიზმებით ახდენს ორგანიზმი. მაგრამ თუ სიზარგვები არის სკლეროზული შევიწროებული, იმ შემთხვევაში უკვე არტერიული წნევა მაღლა მიდის. Ну, შევიწროებული სიცავზე უფრო მაღლა მიდის. რაც შეეხება იმას, რამდენად საშიშია მოუწესრიგებელი წნევა, ზემოთ მოახსენეთ ჩვენ, რომ სამიზნე ორგანოებია თავისტვენი, გული, თირკმელები, ანუ ძირითადი სასოცხლო ორგანოები და რა თქმა უნდა, საშიში დაავადება თუ არ მიხედეთ, არ მოაწესრიგეთ, ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ გულსისხმთა სისტემა, მათ შორის ჰიპერტონიაც იგულისხმება, დღესაც მიუხედავად მედიცინაში და კარდიოლოგში მიღწეული თვალსაჩინო მიღწეული შედეგებისა, დღესაც შევა ნომერ პირველ პრობლემად, ეს უნდა აღიაროთ. შედარებისთვის ავთვისებიანი სიმსივნეები, ანუ კიბო მეორე ადგილზეა თავისი პრობლემით. ხო და აქედან გამომდინარე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სწორ მიდგომას, თვითონ მოსახლეობის ამ კუთხით განათლებასაც. განათლებას იმ კუთხით, რომ სწორად მიუდგეთ ამ საკითხს. და აქედან გამომდინარე, როცა გვეცოდინება, რომ იმ მაღალ არტერიულ წნევას შეიძლება მოყვეს თავისთვის სისხლის მოქცევის დარღვევა, ანუ ინსულტი იგივე და ამას მინიმუმ დაინვალიდება შეიძლება მოყვეს, თუ არა კიდე ფატალური შედეგები. გულზე გართულებაში, მძიმე გართულებაში გადის მიოკარდიუმის ინფარქტი, თირკმელებში, თირკმელების უკმარისობა, მოსახლეობაში უფრო აზოტემიის და ასეთი რაღაცის არის ცნობილი, დიალიზი რო ჭირდება ხოლმე და ზოგჯერ მოსახლეობა ვერ გძნობს იმ სიკეთეს, რომელიც მიღწევად შესაძლებელია ადვილად ანტიჰიპერტენზიული მედიკამენტების გეგმიური მიღებით, თუ რა გართულებისგან და დასაშიშებისგან იცავს ადამიანი თავს. რამე თუ ადამიანის ფსიქოლოგია ისეთია, თუ არ დაინვალიდა, მანამდე გონია, რომ ესეთი რაღაც არ მოხდება. ამ დროს არის დღეს საბედნიეროდ ხელმისაწვდომ ფასებშიც არის და საქართველოს ფარმაცევტულ ბაზარზე ფართო არჩევანი ანტიჰიპერტენზიული წამლების მკურნალობის და ფასების მიხედვითაც სხვათა შორის, ну, მოსახლეობას მოგეხსენება სხვადასხვა ეკონომიური შესაძლებლობა და ზოგჯერ ჩვენ ამ ფაქტორის გათვალისწინებითაც ურჩევთ მედიკამენტებს, რამე თუ ეს მუდმივად მისაღები პრეპარატებია. ანუ სამიზნე ორგანოები, ძირითადი სასოციო ორგანოები და აქედან გამომდინარე ძირითადი სასოციო ორგანოების დაზიანება, რა თქმა უნდა, საფრთხეს უქმნის ადამიანის სიცოცხლეს. მივადექით თქვენ ისაუბრეთ კიდევაც, როგორ შევებრძოლოთ, რა გავაკეთოთ, როდესაც უკვე დაესმება დიაგნოზი პაციენტს არტერიული ჰიპერტენზიის. კი ბატონო. ჯერ დიაგნოზის დასმასთან დაკავშირებით მაინც ალბათ პრაქტიკული საკითხი აქვს და აზრი აქვს, ხაზი გაუსვათ იმ თემას, რომ მარტივია დიაგნოსტიკა ერთი კუთხით იმ მოტივით, რომ ეს მანომეტრები ხელმისაწვდომია, ფასითაც და მოსახლეობის დიდ ნაწილმა იცის სარგებლობა მანომეტრით.
Чем там ведь схлева пациента, мне сейчас телевизор говорят, ух, снихой, мне им там арестоват газомилу от снева, ганса кутребит автомату, аппарат, и все нахлевать автомату, и все. Шелева, что это вообще глупо, ну, сумрало. Аруна дает ноты, я че дат газомас, а че чем тревачи, и гиви, чем там вот самодиан, опиши, а себе спецкалепс, тетрихалатис синдром, и рацима сволис, пациент, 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 Опиши газомилиц нева магали агмочдес чешмарит зе. Ам эспакторис гасатуалис инебелле ам шемтхеваши рекомендуебулия да чуен сурчат холме пациентебс сахлис пиробебши мшудгомареваш эспакторило гамоуцот дрешиоджел майнц уна гайзомоцнева дилит да сагамоти чамоуцерос графики да ам графики туна мевида секимтан да ам графики саято шефасебит упро адвилия винем ерчел газомилиц нева. Ам чаутолот арсебос ხმელეთის ღამის ჰიპერტენზიებიც ხამერო უწევს ნევას და არსებობს რეზისტენტული ფორმებიც აი რომელიც ნერვთა ქემდებარებას ხმელეთის გუნდალობას მაგრამ არსი იმაში მდგომარეობს რომ როდესაც დადგენდება არტერიული ჰიპერტენზია ჩვენ ზემოთ ვისაუბროთ კლასიფიკაციაზე სხვადასხვა ხარისხებია ხო როდესაც არის მაღალი ნორმალური ანუ მიდრეკილება იმ შემთხვევაში თუ სხვა რისკ ფაქტორები არ არსებობს აი პაციენტებს მაგალითად წნევის გარდა აი რისი თქმა მინდა იცი რისი ხაზგასმა 100-ი წნევის და უშოთ ადამიანს აქვს 170 ანუ მაღალი წნევა მინიმუმ მეორე ხარისხის ჰიპერტენზია და არაწვ სხვა ორგანოები არ აქვს დაზიანებული გული თირკმელები იგივე ეს 170 რა თქმა უნდა რისკ ფაქტორებში გადის მაგრამ თუ ავიღებთ 150 პირველი ხარისხის ჰიპერტენზიას და თუ მას თან ახლავს იგივე სამიზნე ორგანოების დაზიანება, თქვა გულის პათოლოგია, ანთილკმელების პათოლოგია, ის მინიმუმ ამ რისკის ხელა მიხვათ იმისა, რომ განსხვავება დედია. ესეც უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ რისკ ფაქტორებში. და შეიძლება უფრო მეტიც კი იყოს. ანუ ეს ყველაფერი ფაქტობითია და პირობითია იმოდივით, რომ ერთი არტერიული წნევის ციფრი და სიდიდე და მეორეა რამდენად ახლა სხვა ორგანოების დაზიანება. ამას რატო გავუსვით ხაზი ჩვენ ახლა? აი, როდესაც მაღალი ნორმალური, ანუ მიდრეკილება წნევისკენ და თუ სხვა ორგანოების დაზიანება არ ახლავს, არც არის აუცილებელი მაშინ მედიკამენტებით დავიწყოთ ეს კუნალობა, ჯერ უნდა უთიოთ ცხოვრების წესის შეცვლა, ანუ საერთოდ პროფილაქტიკისთვის ყველასთვის კარგია, მე მგონი. ყველასთვის კარგია. ჯანმრთელობის ზოგადად ცხოვრების ჯანსაღი წესი ჩვენ გულისხმობთ აქტიური ცხოვრების აქტიური წესი, აი მეც თქვენც მათ შორის თუ დრო და სხვა რამე არ გვიშლის ხელს 2-3 კილომეტრი ყოველთვის უნდა ვიაროთ ფეხით აი აქტიური ნაბიჯებით ჩავთვალოთ რომ სამსახურში მოგვიანდება თუ დრო გვაქვს და ამინდი გვაძლევს საშუალებას ყველას მოგიწოდებთ ფეხითი არეთ სამსახურებში თან დაზოგავთ იმას ეკონომიასთან ეკოლოგიურადაც ცოდა მოაგლებთ გამონაბოლქვებს და რაც თავადია ჩვენ ჯანმრთელობისთვის არის კარგი ხო და ცხოვრების ჯანსაღი წესი თუ თამბაქოს ეწევა, ნუ მავნე ჩვენებზე გვაქოგელაპარაკეთ, თამბაქოს წევის შეწყვეტა, ესაა რეკომენდაცია. საკვებში ნაკლებ მარილიანი და ნაკლებ ცხიმიანი უნდა იყოს საკვები. და ჭარბი ალკოჰოლის მიღება, ამერზე უარის თქმა. თუ ჭარბი წონა, ესეც ხელშემწყობი ფაქტორია და წონის კორექციას დიდი მნიშვნელობა აქვს. ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ იმ რეკომენდაციებზე, რომელიც ყველა ვარიანტში წნევის დასაწყისია თუ ჩამოყალიბებულია, ყველა ვარიანტში თან უნდა გაითვალისწინოს პაციენტმა, რომელსაც ანემიდრეკილება აქვს არტერიული ჰიპერტენზიისკენ, ამ შემთხვევაში მეკვიდრეობითი ფაქტორიც ეგულისხმება, ან კიდევ თუნდაც მაღალი ნორმალური წნევა გულისხმობთ 150-მდე. და თუ პირველი ხარისხის ჰიპერტენზია და თან ახლავს უკვე რისკი სხვა ორგანოების დაავადებას, აქ უკვე სასურველია დავიწყოთ მედიკამენტებით კურნალობა იმ რეკომენდაციებთან ერთად. გასაგებია. მე მკვიდრობის ფაქტორზე უნდა მეკითხა და თქვენ უკვე ახსენეთ, ანუ გამოდის რომ არტერიული წნევაც მემკვიდრეობითი ფაქტორიც ამ შემთხვევაში მემკვიდრეობით ფაქტორს რა თქმა უნდა გასათვალისწინებელია, იმიტომ რომ უფრო მეტი შანსია განვითარდეს
იგივე ფრჩხალებში, ხელშემწყო ფაქტორებში არტერიული ჰიპერტენზია, იგივე ჰიპერტონული დაავადება, ვისაც მემკვიდრეობაში აქვს ეს დაავადება, ვინემ იმ პირებთან, ვისაც ამ კუთხით ჯამთელი გენეტიკა აქვს. Რა თქმა უნდა, ამას მნიშვნელობა აქვს და მას მეტი ყურადღება ჭირდება, ანუ იგივე ჯანსაღი ცხოვრების წესი და ჯანსაღი საკვებით მამონო უფრო მეტად მეაქციოს ყურადღება და მინიმუმ ექიმთან მეთვალყურეობა უნდა გაიაროს თუნდაც წელიწადში ერთხელ ორჯერ თუნდაც არაცხებდეს რამე თუ მიდრეკილებას და გენეტიკურ განწყობას ნამდვილად დიდი მნიშვნელობა აქვს. ბატონო თამას, ბოლო კითხვა მინდოდა რომ უფრო სწორად რჩევა მიგეცათ ჩემი მსმენელისთვის რომ როდის დაიწყოს ადამიანმა ფიქრი იმაზე რომ მოხუცებულობის ასაკში ჯანმრთელი იყოს და თქვენ კი ჩამოთვალეთ უკვე ის ფაქტორები რაც ხელ შეუწყობს იმას რომ ჯანმრთელები ვიყოთ, ანუ ფეხით სიარული ჯანსაღი ცხოვრების წესი. ძალიან გთხოვთ ესე მოკლედ კიდევ ერთხელ რომ შეაჯამოთ და მოუწოდოთ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს რამდენად მნიშვნელოვანია რომ ახალგაზრდობიდანვე ადამიანმა დაიწყოს ჯანმრთელი ცხოვრების წესი ცხოვრება, არა მხოლოდ იმისთვის რომ არტერიული ჰიპერტენზია არ განუვითარდეს, მე მგონი ყველა დაავადებისთვის კარგია ჯანსაღი ცხოვრებისთვის საჭიროა ეს და ეს თვითონ ამერიკელებს გაიდლაინებში საერთოდ უკვე შეტანილი რომ 2-3 კილომეტრი ანუ 20-30 წუთი აქტიური ნაბიჯებით სიარული ერთ-ერთი კარგი პროფილაქტიკაა და ამას ჩვენი წინაპრები მშვენივრად ახერხებდნენ ჯანსაღი ცხოვრების წესით ცხოვრობდნენ და მეტო იყო წინათაობა უფრო ძლიერი სუბთაერზე იყო აქტიური ცხოვრების წესით ცხოვრობდა ამასთანავე აქტიური ცხოვრების წესის მნიშვნელობაც აქვს რომ ზედმეტ ცხიმებს ინელებს და ცხიმოვან ცვლას ლიპიდურ ცვლას ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი და როლი აქვს არტერიული ჰიპერტენზიის განვითარებაში, რამე თუ სიძარღვების კედლის შეცვლაში მთავარი ფაქტორი არის დისლიპიდემია, ანუ ხალხში ქოლესტერინების სახელით იცნობენ ლიპიდურ ცვლას. ხო და ამ კუთხითაც გვინდა ჩვენ კონტროლი. მნიშვნელობა აქვს თანხლებ დაავადებებსაც შაქრიანი დიაბეტის მქონე პაციენტებში უფრო მეტი გართულებებია ხოლმე იგივე ჰიპერტონიისას ან არტერიული ჰიპერტენზიის შემთხვევაში. და წეღანელას თქვით იმას კიდევ ერთხელ გამეორებ, ცხოვრების ჯანსაღი წესი, ჯანსაღი კვება, სუბთაერზე დიდხანს ყოფნა, მოძრავი ცხოვრება და პირიქით გვიხდება ჩვენ და სამწუხაროდ უმრავლესობას დღეს, აი უმოძრავო ცხოვრება ვქოთ, დახურულ სივრცეში ვიმყოფებით, რას რითი ვიკვებებით, ამას არ ვაკონტროლებთ. ხო და მე კიდე ქართული მამა პაპური ჭამასმა მოგეხსენება ქოლესტერინით სამზარეულო კი მართლაც კარგი და გემრიელი გვაქვს, მაგრამ ამას თავის ზომაწონა უნდა მივცეთ და ქართველებს და ზომაწონაში მინდა ხოლმე რა მითითება და გაფრთხილება სიმართლე რო ვთქვათ და მოსახლეობას მოუწოდებთ რომ ვისაც მიდრეკილება აქვს მით უმეტეს ვისაც თანხლები დაავადებები აქვს იგივე შაქრიანი დიაბეტის სახით ჭარბი წონა თამბაქოს წევა ალკოჰოლის ჭარბი მოხმარება ჩათვალეთ რომ ეს ძალიან დიდი რისკ ფაქტორებია გართულებაში იგივე წნევის დროს ან წნევის ჩამოყალიბებაში და კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ ჯანსაღი ცხოვრების წესისკენ მოუწოდებ მოსახლეობას და რომ გქონდეს არტერიული ჰიპერტენზია, რომ წყუნალობდეს და დარეგულირებული ქონდეს, მაინც აქ აზრი წონის კორექციას და იმ ჯანსაღი ცხოვრების წესს, რამდენადაც მისი ფიზიკური მდგომარეობა ძლევა, რა თქმა უნდა, საშუალებას. ახლა ადამიანს თუ ინსულტია გადატანილი და პარეზია ხელფეხის ბუნებრივია, იმას სიარული გაუჭირდება, მაგრამ შეძლების დაგვარად უნდა იაქტიუროს მაინც. იგივე მიოკარდიუმის სიმპათიკული უკმარისობა გადატანილი აქვს, ვთქვათ, მაინც საჭიროა აქტიურობა, მაგრამ შესაბამისი დატვირთვით. ეს უკვე ინდივიდუალურად განისაზღვრება ექიმთან შეთანხმებით. ძალიან დიდი მადლობა ბატონო თამას საინტერესო საუბრისათვის. ჩემს მაყურებელს და მსმენელს კი შევახსენებთ, რომ საუბრობდით არტერიული წნევის, იგივე არტერიული ჰიპერტენზიის შესახებ. ჩემი სტუმარი იყო ექიმი კარდიოლოგი თამას მათოშვილი. შევხვდებით მომავალ ხუთშაბათს ახალი თემით. ნახვამდის. ნახვამდის, კარგად ზრუნდებით.